ბატონებო და ქალბატონებო, როგორც შეგპირდით, როგორც გითხარით, როგორც გესმით თქვენს რადიო მიმღებებში და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენთან სტუმრად არის ორგურული ვართ ახლა ჩვენ სტუმრად და შერაფერ ხარძავა ბექა ჭხაიძე, ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმები ჩემო არგო კაცო, ჩემო მეგობარო, მიმესალმები რადიო მსმენელს და რადიო მაყურებელს. კი ბატონო, იხარეთ არგ ხალხს, სიმღერის მოყვარულ ხალხს და მადლიერ მსმენელს. მაიზგულობის ამარ ჩვენ საქანელო, აი მადლიერ სვენერი დავაფასოთ. როგორ ახარ, როგორ? კარგად, მადლობა ღმერთს. თუ ამ რაღაც საშინელ დღეს არ ჩავთვლით, როგორც ყველა დაგვიყვარდი ვართ. კი ბატონო, კი ბატონო. ცოტა რთულია ეს ამბავი, მაგრამ რა სიდან პროფესია როცა ესია. კი ბატონო. შეგუზარა მთელიერი. ნამდვილად, ნამდვილად. არ მინდა ეხა ისე გავამახვილო ყველა მის თაზე ჩაუბრუნო. კი ბატონო, ბექა, 2000 წლიდან ფაქტიურად შენი ტრამპლინი აღმავლობას იწყებს, აი როცა როცა გურამ თამაზაშვილმა აი ეს დიდი ბირთვი ჩამოაყალიბა, რასაც ალილო ერქვა. კი, 2000. მომიყევეს ამის შესახებ. 2000 წელს, ნუ მე როგორც ასეთი გურამ თამაზაშვილი და მთელი დიდი ქართული ხმები, ბაბუა ჩემის უახლოესი მეგობრები იყვნენ, ვიზარდე ოზურგეთში ან სკოლა იქ დავამთავრე და ჩემ სახლში სულ იყო, როდესაც გურიაში ჩამოდიოდნენ, ჩემ სახლში ისლებოდა დიდი სუფრა და ქართული ხმების გუგუნი იყო, ცოცხლად ვიზრდებოდი ამ სფეროში. კი ბატონო. ნუ მაშინ სად იყო სოციალური ქსელები და არაფერი და ნუ ამას ვესწრებოდი ამ ყველაფერს და სხვათაშორის გოგიდოლიძე და ბაბუა ჩემი არის გურამის ქალიშვილის ნათლია. რა ასლაბარაკი. კი. და ნუ ესე ოჯახის წევრები ვართ და ნუ მერე ხო საერთო ჩემი მამის ამაგი აქვს მაგ ადამიანს ჩემზე და ნუ როცა ჩამოვედი 98 თბილისში, გადმოვედი სასწავლებლად ბებია ჩემო რო გამატანა. ორი ჩემოდანი და წაი ბებია შენ. ალათი და აბა შენიც ბებია. და მოკლედ რა თქმა უნდა ეხა გურამი და მაგრამ მე მაშინ 2000 წელს ანსამბლის შექმნას ვაპირებო გურამიმ და ალილოზე ხო ამა ხო ნუ ალილო ჩვენ სუპირველად ზარები დავარქვა გურამე შევიკრიბეთ მოკლედ ეს ჯგუფი ჩამოყალიბდა 13 კაცი ვიყავით და 2007 წელს ჩავწერეთ ქალბატონ მარიკა კვალიაშვილის საშობაო სიმღერა კლიპის გადავიღეთ. ლაშაღმონტის გოგომღერის მასში პატარა არის ამ. გადავიღეთ ეს კლიპი და პატრიარქმა სუნახავს რა ეს მაშინ აი კლიპობანაც უკვე ახალი თემები ხო ხო და პატრიარქს ნახა დაგვიბარეს პატრიარქოში ძალიან მოეწონათ ეს და ანუ პატრიარქის კურთხევით დაგვერქვა შემდეგ ალილო. ანუ ალილოზე გადავიღეთ და ну, ეხა კურთხევის კურთხევა იყო და თან სახელის გადასარევია. და აი მაგ კლიპის შემდეგ უკვე წავედით. მე შემდეგ ლაშამ გურამიმ უთხრა ლაშას რომ ხალხურებზეც ვიყავით და ქალაკურებზეც ანსამბლი. მაგრამ აი ნახეო იქნებ კვარტეტისკენ ოსადმე, მაინცო გამოყოფილა თო ხან 4 კაცი ხან ყველა ხო არა ყველგან 13 კაცი ვერ მიხვალთ ყველა. კი ბატონო, კი ბატონო. და მე ლაშამ რა თქმა უნდა გურამის შეთანხმებით ის ასე ჩამოვყალიბდით კვარტეტი და ამ კვარტეტი რო გავძლიერეთ ერთმანეთს და შევხმათკბილდით კვარტეტს ჩავწერეთ და ეს კვარტეტი უფრო მეტად წავიდა და წავიდა. მე უკვე მე კვარტეტს გვეძახდნენ, მაგრამ ვიყავით ხან 5 ხან 6. მე ლაშა გია, სოსო ბაშიძე, მიშა ჭონიშვილი. ხო, 5 ვიყავით. ხო. მოკლედ მე წავიდა და წავიდა ეს კვარტეტი ტრამპლინზე ხარ. მე მახსოვს სტაციაობა იყო ახალ წელს სადნამისულ იყო კვარტეტი. აი მართლა ვერ ვეტეოდა, აი რო დაიწყებოდა ღამის 10 საათზე, დილის 7 საათზეც კი იყო სადღაც აი რესტორანში მისასვლელი ვიყავით და ჯიგა აი უსაყვალეს ხალხი როგორ გველოდებოდა, და გენახათან როგორია ეხა 100 სიმღერა რო ნამღერი, მაგრამ ნუ იმ შემართებით და კი ბატონო. სადაც ბოლოს მიდიოდით იქ ყველაზე მაგათ кайფობდით. სხვადასხვაშორის ყველა ამბობდა რომ ესაო რა ქვია ალილო მოდისო კვარტეტი ალილო ბიჭო ეგენი მე მგონი ამ სეზონზე ორი ბინის ფულს მაინც გაგეკეთე იყო მაინც ხო ზოგადად ეხა ჩვენ აი ქვეყნებში სამწუხაროდ მომღერლის შემოსავალი და ხელოვანის შემოსავალი ახალი წელი და ესეთი კი ბატონო მაგრამ სასწაულებია ნუ ახალი წელი განსაკუთრებით არის ნუ არის და ეხა კი ბატონო დავკნათ და მოკლედ ესე იყო მე დავრჩით ობლად გარდაგვეცვალა ჩვენი ამ ყველაფერი რა ვიცი აი გურამიზე რომ მოყვე ძალიან დიდი პიროვნება იყო ძალიან აი სასწაული კაცი იყო დავრჩით ობლად და მე ლაშამ გლონტმა აიღო თავის თავზე და
ლაშა გაგვიზღვა ჩაგვიდა სათავეში და ძალიან მაგრათაც გაართვა თავიდან, ნუ ის გურამის სიყვარულს დღემდე, აი გურამი დაუყვება, მაგრამ ლაშა მქნა ყველაფერი რა გურამის შემდეგ. სვათაშორის ლაშაც ამასენად ყავდა სტუმრად, ძალიან მაგარი სიმღერის პრემიერა ქონდა და თითოეულ თქვენთაგანზე ძალიან თბილად ისაუბრა, თქვა რომ ბიჭები აი ესე ზურგში რო არ მყოლოდნენ, აი კლდებადი ამ ხელა საქმე ნამდვილად არ გამოვიდოდა. ზუსტად ესე იყო, აი უფრო გავმაგრდით მე იმ გურამის შემდეგ, იმიტომ რომ გურამი ხოსიპილის როგორც უდათ რო იყო, აი ყოველ თითქმის ცხოვრება დაგვიწერა ყველას რა, საცოდავი სანამ გარდაიცვლებოდა კლინიკაში რო ვიდექით, ყველაფერს გვეუბნებოდა და ბოლოს იმას გვეხვეწებოდა, მამაო, მამა იყო მიმართო, მამი ერთ რაღაცას ფოთო არ დალიოდო ასე ყველგანს უფრაზეო, ჩვენ როგორც ვამდითო ქართული ხმებიო და ამიჯერეთო სიცოცხლე ტკბილიაო და არ დალიოდ ბევრიო და ცონემულმა რო გარდაიცვალა იმ ღამის დილით საფერავი მენატრებაო რა, ექიმები უგზალავდნენ ამ დროს უკვე შაქარმა დიაბეტ ფეხი მოკვეთეს ერთი კვირაზე და უკვე ის იყო აი ყურნალობის ყურნალობა ჩაუტარა ბიზინა ივანიშვილმა, აფერი არ დააკლო, აი უკვე რამე შეიძლებაოდა უახლესი ყველაფერი მართლა პლუს ერთი 3-4 წელი აცოცხლა ძალით და ნუ ბოლოს უკვე აზრი აღარ ქონდა არაფერს და ეხა ღვინო და მიშამ ჩამოუტანა საფერავი ახეთიდან ჯონიშვილმა რა და ჩუმად მიუტანეთ იქ ხო ხდები ეხა ნუ ექიმა კი გითხრა მე ჩვენ შინავდა რა ღვინო და დალიოს უნდა აბა რა უნდა ქნას რა ხوار ვეტყვი ეხა მე ექიმი ღვინო ხო შეუტანეთ და დალია ღვინო და აი ცრემლებიდიო და ერთი 5-6 თვე არ ქონდა დალეული გაგიჟებული და საფერავი მესიზრებაო და ცხონებულს ექსურვილი აუსრულეთ, უმღეროდი ყიდეს თავთან. კეთილი და პატიოსანი, ეს ისტორიაა უკვე. ხო, ნუ მოკლედ ეს იყო და მერე გავაგზელეთ ალილომ და რა ვიცი, საბედნიეროდ და მანდ აღმერს რაც კი ჩაუწერეთ, ყველა შეიყვარა ხალხმა. კი, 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 ყველა ჰიტია, ყველა აბსოლუტური ჰიტია ნამდვილად. ბექა, შენ ჩვენთან ხელდამშვენებული მოხვედი და ფაქტიურად მთელი შენი ცხოვრების ამ სახელ კადრებზე კი არ უნდა ვისაუბროთ, პრემიერებზე უნდა ვისაუბროთ და ცოცხალ შესრულებაზე. სიმღერა რომელიც აი ზუსტად ერთი 10 წუთია რაც აღმოვაჩინეთ შენს ფლეშკაზე. კაიო ფლეშკა რო არსებობს. ეს დათოსი. ხო, დათოსი, დათოსი. დათო არჩაძემ, ჩემ ძმამ ქორწილში მე და ჩემ მეუღლეს მოგვიძღნა და ჩავწერე და აი მართლა აი ნახოთ სცენას როგორ მოეწონება. აუცილებლად მოეწონება, მე გაძლევ ამის გარანტიას, შეიყვარებს კიდეც ამას მსმენელი და ერთ-ერთი მოთხოვნადი სიმღერა იქნება, ამის გარანტიას მე გაძლევ. ეს ერთი. სად ჩაიწერა ეს სიმღერა? სიმღერა ჩავწერე დათო უგრეხელიძესთან. დათო უგრეხელი. ტექსტის ავტორიც? დათუნა, დათო არჩაძეა ყველაფერი. ყველაფერი მაჩო. აი, ბოდიში შეიძლება ნანაცინცაძე, აი, აღარ მახსოვს. მე მერე დავყალიანდები თქვენ. ნანუჩი, ჩემი ოქროა მიყვარს, ამ იმიტომ რომ დათო და ნანა სულ ერთად ტექსტებში არიან და მგონი ნანაცინცაძე. კეთილი და პატიოსანი, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენს ეთერში პირველი პრემიერა ბექა ჩხაიძე, შენ ხარ თავის მეუღლეს ულამაზეს და უსაყვარლეს. ჩავწერე 4 წლის სახელი? ანი ჩხეიძე, მე ხარ ჩხეიძე, ჩხეიძე. ის ხეიძე. ო, ესე იგი ხეიძეები მეუნებოდნენ ხეიძეები, გლეხები ხათო ჩვენ თავადებიო და დავარდ მოძებნე ხეიძე. მოკლედ ქართველი კაცი ღვინოზე რო დაიწყებს ლაპარაკს იქ ბოლო არ უჩანს არაფერს რა. ბექა, ისევ და ისევ როგორც ხედავთ და როგორც გესმით, უბრალოდ როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ, ბექა ჩხაიძე გვყავს სტუმრად. ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული სიმღერა, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერა, არ მომერიდება ამის თქმა და არ შემეშინდება ამის თქმა, იმიტომ რომ ფაქტურად სხვათა შორის ეს სიმღერას, ანუ არასდროს არ მიფიქრებ, არც ვფიქრობ დღემდე სოლო კარიერა და რაღაცა, ეხა მithumetes სულ სხვა სფეროში ვარ, სხვა ბავში და ეს სიმღერები მაგ ჩაწერილი, ანუ როგორ იცი, აი სტუდიაში მაგ ჩაწერილი, აი ეხა ეს ფერია ამის ნამდვილი ვარიანტის მღერო და ჩემი მეგობარი სუფრაზეა. მოვისმინე, ტატა ხვედელიანი გიტარაზე მღეროდნენ გოგოები. ისეთი ლამაზი ძან ისე. მე უსებ ჩამიჯდა და რაღაც სტუდიაში ვიყავით. მოკლედ, აუ მეთქი ეს სიმღერა, მოდი აბა როგორი გამოვა. წკაპ უსებ გავაკეთეთ. ცოტა რიტმი მივეცით და იქვე ჩავწერე და ვსვავდით რაღაც აღარ მაქვს სტუდიაში და უსებ მე ნუ რაღაც სიმღერა რო ჩაიწერე, ვიღაცა გიდებს YouTube-ზე შინაური დადებს. დაიდო ეს სიმღერა YouTube-ზე და მეორე დღეს შევდივოთ, მე თუ ორ დღეში რაღაც ნახულობ ხარ, რა ნახვები? აა რაღაც ორ დღეში გააფრენილია მე, მე რა ხდება? ხო. მე ერთმა შეგარკვეს მე.
ხო და ამ სიმღერაზე მე მამუშავა მაქსიმ ღერას ფათაშორის მაგას კი ბატონო მაგულა ვაკიდეც მაგას ხო მე აგერ აქედან ფათაშორის მე ძალიან ისეთ кайსენი მაქ მე შემდეგ ხა სხვაგან ვერ მიმდივარ ბოდიშ შენ გერაცვალე მე 16-17 წელიწადია და რამდენჯერ ხა მე უღლე ყოფილა გაბრაზებული ჩემზე რაღაცა ამ სიმღერით მე ისევ და ისევ სიყვარული ავიხსნი ძალიან შე აი მაგე ხა თავის ხება არ მინდა გამომივიდეს აი რამდენი უცხო ამ სიმღერით ხო ჯერ აი ძალიან ბევრი აი ათასობით ადამიანი უცხო წერდა ფეისბუქში გეხვეწებიო მაქსიმ ღერით ოჯახი მაქო შექმნილიო და მიუბილეაო ჩემი მეუღლის და გთხოვო მილოცვაო ზოგი წელს შეყვამი ჩემი და ჩემი შეყვარებულის სიმღერა და გთხოვი იუბილეა და გეხვეწები ჩამეწერე და 24 საათი თაკო გილოცავ გიო გილოცავ სალომე გილოცავ ეკა გილოცავ აი და არი თელი ამბები და ნუ რა თქმა უნდა აბედნიერებ ხალხს მაგაზე მე სიხარული რა კი ბატონო ვისია ეს სიმღერა ეს სიმღერა მოკლედ ძალიან მოვიკვლიეთ და ვერავი ვერ ვიპოვეთ აქ ჩვენთან მღერის ერთი ვერსია გვაქვს ჩვენ ამისი მან არის მე საავტორო უფლებებში არა საავტორო უფლებებში დავწერეთ ორი თვე გვეიდო გვერდზე და არ გამოჩნდა არამე ვერ ვიპოვეთ და სხვათაშორის ძალიან ძველმა ცნობილმა მომღერლებმა მითხრეს ეხა აი ქართული ხმების მომღერლებმა ძველებმა რომ ჩვენ სტუდენტობაში მღეროდითო მაგას და მაშინაც არ ვიცოდით ვისი იყო და თუ ისი ვისია მითხარი მაინც რომ ვიცოდი აი არ ვიცი ვისია მაგრამ აქ ტრიო მღერის ჩვენთან თუ მომნახე ხლა აი რო გავალთ მე რეკლამაზე მომნახავ მე და გიორგი ანუ ვერ ვიპოვეთ ვერ ამინ რა და ხო სიმართლე გითხრა არ ვიცი არც მე მაგრამ ჩვენთან ეს არის ტრიოს ვარიანტი და მე მგონი აფხაიძის ხმა თუ არ ვიცდები შეიძლება შეიძლება არ ვიცი აი მე ვეით ყაზახები მე ვეით ყაზახები და აშოვი ყაზახურაფერი მე მაგრამ მეოსება პასუხი მაგის რა შომი რა ვერ ქევარ ჯერე ქევარ ჯერე ბექა სიმღერა რომელსაც მართლა მე ველოდებოდი აგერ ორი კვირა ფაქტიურად იმიტომ რომ სიმართლეს გეტყვი მარიკა მითხრა კაცარავამ რომ ბექამ ჩაწერა ძალიან მაგარი სიმღერა გურიაზეო და ო ეხა გეტყვი მაგ სიმღერის ისტორიას ხო ასავალ ჩასავალს ნუ გამომიგზავნა მეგობარმა ლინკი ჩამიგდო ფეისბუქზე ნახე რა მაგარიაო ჩავრთე და ბიჭები მღერიან რა აი ცოტა ისე სიმღერაშია ვერ გავარკვი ვინმეა ეს სიმღერა ხო და ეხა გეტყვი რა როგორ აღმოაჩინე მაგას გეუბნები ეხა აღმოაჩინე და რო ლინკი რო გავხსენი ძალიან ბევრი გაზიარება ქონდა და ძალიან ბევრი კომენტარი და ეხა და გურულ დიალექსია და ევინთე და დავწერე რომ იქნებ დამაკონტაქტოთ დამაკავშიროთ ამ ბიჭებს თქო რა და ნუ კაი ხანი მელოდე არავინ არ გამოჩნდა რატომ ხას ხალხური მეგონა ისეთი ტექსტი ისეთი ამბავი მიდის იქ ნუ რადგან არავინ არ დამიწერე მე ალბათ ხალხური ამან არც ხალხური დამიწერე არაფერი და მე უკვე მეორემ ჩამიგდო მესამემ ჩამიგდო ეხა ერთი თვის წინ ძალიან საპატივცემულო კაცმა ერთი უკრო კაცი იყო გურული დიდი კაი კაცია საზღვარგარეთ ცხოვრობს და დამირეკა იმან და ჩაგიგდებო ახლა მე შენ ლიქსო არაფერი გურულია მექუნია თუ ისიო აი გეხვეწები ჩამიწერე აი სიმღერაო და რამ გინდა რაფერ გინდა სტუდია გინდა კლიპი გინდა ჩემზე იყოს რა სიმღერაზე მეუნები ჩაგიგდებო იგივე ჩამიგდო იმანას და აი ჩემი ხათრით ჩაწერეო აუ მეთქი ეს ვიცი თქო და ოღონდ ეს შენებურათო რა ისე ცოტა გათანამედროვეო ოღონდ როგორც ქართულად რო არ დავარქვა კი ბატონო ხო და ნუ ახასო არავინ არ დაწერა მოკლედ ჩავწერეთ მარიკასთან ეს სიმღერა კაცარავასთან და და ფეისბუქზე დაიდო რა მე ვინ გააკეთა მოკლედ სურათებს რაღაცებს არიან რა რო დადე შინაურმა ეკამ ვიღაცამ დადო მოკლედ ფეისბუქზე შინაურმა ჩემმა რა ეკამ ხო და მერე დამირეკა ერთ მახლობელმა და ეგო ბიჭო არისო მიმისიო რა ქვია ხო იცი ჩვენი ძმაიაო ვისია მეთქი ბიჭო აგაშენა გურული კაცი ყიფრა ლიხაურელი კაცი გოგა გორდელაზე ხო ესეთი აი ბიჭი ყოფილა უნჭერესი კაცი და ხო და დავაწერე კაცო იქვე მეთქი კომპოზიტორი ესა და ეს კაცი და მოკლედ გურული კაცის კაი კაცის ლიხაურელი კაცის გოგა გორდელაძის სიმღერა და ტექსტიც ალბათ მისი არ ვიცი სადა აი ლიხაური ახლო ლიხაური არის ერთ-ერთი ულამაზესი სოფელი ოზურგეთში ოზურგეთში ლიხაური შემოქმედი ვაკიჯვარი ნუ ყველა სოფლები ლამაზია მაგრამ ერთ-ერთი მეფე სოფლები ამ სამში არის ეგ სამი სოფელი შემოქმედი ვაკიჯვარი ლიხაური აი
გადაბიბინ დილით რო შაშვი მოგიკაკუნეს, ხო ეს სარკმელზე. მოხუცებულ კაცო ბეღურა არტიეს, ხო ეს მარტო რო ანუგეშებს, ყოველდღეს ინფერისოფელია. გაიხარე ჩემო ბექამ, ესე იგი ეს სიმღერა ჩაიზერა. ხო, ანუ აი ეს ახასიათო გურული სიმღერა. გეიხარე. ესე იგი ბექა ჩხაიძე, მარიკა ხაცარავასთან არის ჩაწერილი სიმღერა. კარუსიასთან. ტექსტის ავტორი? ალბათ, ბიჭის არ ვიცი, თითქოს და რაღაც ბავშვობაში გეი ვიცხა გოგონ გეიქან, გებე კიდე საცხასო არის ეგ გურულ სიმღერებში, ხო იცი, მაგრამ ამ ბიჭისა სავარაუდოდ არ ვიცი, ნუ იყოს ამ ბიჭის გადასარევი კაცი, ნიჭიერი კაცი. და რატო არ უნდა იყოს? გოგა გორდელაძე, უფრო კაცი. გოგა გორდელაძე სიმღერა, მე კიდე მინდა შენ, რა ვიცი, წარმატებები გისურვო, მე ვიცი რომ ახალ საქმიანობაში ხარ, კიდევ ერთ აგურზდებ პატრიოტო სამშობლოს წინაშე. სამშობლოს წინაშე, ვალი უფრო მეტი რომ მოიხადო, რა თქმა უნდა და აბა ხელთა, შენთა ვავედრებთ მომავალს ჩვენი ქართლისას. გაიხარებო და ქალბატონებო, ეს აპლოდისმენტები შენ ჩემოძმაო. სიხარული, სიყვარული და იმრავლე. შენგენა ცვალე მე. იმრავლე და იხარე. ბატონო, კიდევ ერთხელ ვეფერები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ქართული სიმღერის ყველას. იცოცხლე. ბექა ჩხაიძე, გურია, მე კიდე გემშვიდობებით ზეგდილამდე, ჩემო ძვირფასებო. შემდეგი გადაცემა კი შემდეგ ოშაბაც გვექნება. აბა არ დაიდარდოთ.